Ria Rusetis poziția romelit am șeta ahmabi dan gasulia. Hoșe să bam isat gvitharit rahteba ukwe gairos ukrainis da turketis șeta ahmabis șemdega nu rastsulis am saketxe rusetis ganskhovebuli poziția. Ეს განსხვავებული პოზიცია არის სულ ახალი შემთხვევა, აი ახალი გაცხადებული, ახლა და დაფიქსირებული. Ამდენად ძალიან საინტერესო იქნება როგორ განვითარდება მოვლენები. Ზოგადად, რომ დავიწყო თავიდან, აი ამის ანატომია ამ ხელშეკრულების, ხორბლის გატანის ხელშეკრულების. Ხო, შემდეგნაირად, ვინაიდან უკრაინა რუსეთთან ერთად ხელშეკრულებას არ აწერდა, არც ერთ ხელშეკრულებას არ აწერდა ხელს, დაიდო ორი ხელშეკრულება, თანაბარი და თანაზომადი ხელშეკრულება. Ერთი რუსეთ, თურქეთ, გაეროსა და მეორე Ucraina, Turcet, Gairos, Shoris. Mașem de grad smohta Sevastopolში დარტყმა რუსულ ხომალდებზე. Როგორც რუსები იძახიან, რომ დაზიანდა ის ხომალდები, რომელიც უზრუნველყოფდა გაცილებას. Მათ შორის ფრეგატი Მაკაროვი და ერთ-ერთი გამნაღმავი ხომალდი. Rusema განაცხადეს uare ხელშეკრულებაში მონაწილეობა, ნუ ხელშეკრულებაში გამოსვლა და გარანტიაზე აი ამ ესკორტირების და წვანეზოლის არსებობის, ზოგადად არსებობს დერეფნის, წვანედერეფნის ზოგადად არსებობს. Ეხლა საინტერესოა მეორე ნაწილი, რომელიც არის შემადგენელი აი ამ ხელშეკრულებაში, ცალკე ნაწილი არის, რომელსაც სამივე მონაწილე მზად არის გააგრძელოს ეს ხელშეკრულება. Ეხლა გება ცოტა უცნაური გარემო, როგორ შეძლებენ ისინი ამას განხორციელებას, თუ რუსეთის დახმარება არ იქნება. Ეს იქნება მიუხედავად ამისა, ესკორტირებას განახორციელებს თურქეთი, როგორც ერთ-ერთი წამყვანი ამ ხელშეკრულებაში, თუ გაეროს ხომალდები მოახდენენ გაცილებას, როგორც გვემძათ 16 გემის, თუ რაღაც შეთანხმება მოხდება. Თურქეთმა გამოხატა და ესე იგი თავისი პოზიცია, რომელიც მიხედვით ის გააგრძელებს აქტიურობას, რათა შავი ზღვა გამოყენებული იქნას ამ ხორბლის ექსპორტის მიმართულებით. Რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა განცხადება, თუმცა მაინც ჩნდება კითხვა და პირადად თქვენი პოზიცია გვითხარით, რა გაგრძელება და უკვე დასასრული შეიძლება ჰქონდეს რუსეთის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ამ შეთანხმებიდან გასვლის თაობაზე. ხო, უკრაინა მაგალითად გაეროსგან ითხოვს და არა მხოლოდ გაეროსგან, ზოგადად დასავლეთისგან ითხოვს მკაც რეაგირებას რუსეთის პოზიციასთან მიმართებაში. Აი, რისი გაკეთება შეუძლია ერთი მხრივ გაეროს, მეორე მხრივ თუნდაც თურქეთს, რომელიც აი დღესაც განაცხადა, ხო, რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა, რომ რუსეთის ყოყმანის მიუხედავად ის ამ პროცესში იქნება აქტიური. Ხო, ნუ პროცესი აქტიური, ნამდვილად დარჩება თურქეთი, ნამდვილად შეეცდება, მაგრამ რუსეთის თანამონაწილეობის გარეშე სწორედ დენფანი არ იმოქმედებს. Ვინაიდან ის ხვდება რუსეთის ზემოქმედების ქვეშ. Არ ვიცი, ვერ გეტყვით, ეხლა აი ამ მომენტისთვის ნამდვილად არ ჩანს, აი როგორ შეიძლება ეს განვითარდეს. Თუმცა ის ფაქტი, რომ რუსეთს აწყობდა დიდი ხანი უნდა ამის განხორციელება და ამ ხელშეკრულებას და გამოსვლა, ესეც ნამდვილად არსებობდა, ვინაიდან რუსეთი თავისთავზე იღებდა ვალდებულებას, რომ არ განეხორციელებინა თავისი ხორბლის გაყიდვა, სანამ ის ხორბლის დატვირთული ხომალდები არ გავიდო და სრულიად არ დაეცლებოდა ის უკრაინის პორტები. Და შესაბამისად მას ნამდვილად აწყობს ეხლა კიდევ ერთი იარაღი გამოიყენოს, რასაც ენერგო იარაღთან ერთად გამოიყენოს საკვების იარაღი, ხორბლის იარაღი თავისი პოლიტიკურ მიზნების მიღწევისთვის და ასევე იმ მისთვის ასე სასურველი ხელშეკრულებების მაგიდასთან, მოლაპარაკების მაგიდასთან უკრაინის დასმის. Რა შეხება უშუალოდ აი რუსეთის შავი ზღვის ფლოტის გემებზე 29 ოქტომბერს მომხდარ აფეთქებას? ხა მოსკოვში უკვე გაკეთდა შეფასებები, ხო, ტერაქტი უწოდეს და მომხდარში ბრიტანელებთან ერთად ბრიტანელი სპეციალისტების ხელმძღვანელობით უკრაინელებს დასდეს, ხო, ბრალი. Აი რა მოხდა თქვენი აზრით და რატომ ის გემები, რომლებიც მართლაც რაღაც მარცვლეულით დატვირთული გემების უსაფრთხოდ გადაადგილებას უწევდნენ მონიტორინგს, ხო? Ხო, ის ხომალდები, სამხედრო ხომალდები, რომლებიც აცილებდნენ, თქვა, მონაწილეობ თანამონაწილეები იყვნენ. Ამავე დროს ეს არის ფლაგმანი, თქვა, ეს ადმირალი მაკაროვი, რომელსაც დაზიანება მიიღო, ხო? Არის საბრძოლო ხომალდი, რომელსაც გააჩნია ეს რაკეტებიც და ამავე დროს საბრძოლო მოქმედებებში აქტიურად მონაწილეობდა. Უბრალოდ ბედი არ წყავს, იმიტომ რომ მეინისთან მას მოხდა კიდე ერთი ხომალდი საწინააღმდეგო რაკეტა უკრაინელებს გაშვებული და ახლა კიდევ მეორჯერ მოხდა, ესე იგი, მასზე დაზიანება. Მაგრამ
terminul, termini, isto mesa teroristul, iacte, abnabdua, dar și să vă simt, abnabdua, să vă naide, samhedru, homal debi, nevisperi, amuțant, ecuim de barebie, e trebuie, cu samhedru, mizane, e sara arts, e tel juris homal de dar aferi. Și să vă amuțat, amas teroristul, acțiune, teroristul, mukvedeva, dvrčat, ce ai trebuie, artsopliu, șeha, tavis. Și da, auditorul și eba, da, ați mi-a dat samaș. Maga, meha ușor, drogul, gahorce, da, combinere buda. Ce mi se a zis, sopliu și me, vrod, vrihse, ne psuhaș, șerthovas, este masiv, da, gamoh, enebuli, tsalze, da, martva, de upilot, martva, de aparate, da, prin nami, sa prini aparate. În momentul în care ești toblat, combinire bulat, muhtam, gahorce, eba, ramat, gamoh, ușe, da, geha, zusta, da, ziane, bebi. Mi-ar amgoni, e cosi seti dazia nebaro, ma chat ziva gamuicios, homaldis, ma am dazia nebaro, natkonda miros, vine de tito zoga, da, da, am segi upiloto, schaze de homald, gemeps, aparate, su profesor. Are auxis masa, romlita, ai didi, asa petkebeli masa, gada ta naș. Ucraina, rogor, ce om și mona celem, hare da, Ucraina, romlis teritoria zec ruset, ma ucanono șecera gana, horcela, ma ucca scora, da, am șem toașei, rusetis homal de bze, ieri și smitanit. Ma ucca scora, rusetis homal de bze, scora, da, marte bulat, canonierat, legitimurat, a care este erti sachetri. Am denat și marte să ambob rusem. Rusem e hutebi, era atât cum dar am teroristul lor, actea dvrčatule, mă gândesc, mi-i zac ero. Es aparate, modzrou, da, soane de repnis, gapolebit, erterti versit, că romul s-a dat să ruște bi aș gerberu. Isho, erterti gemi, romul s-a gada, gada condat. Horbali, ertiversit, mas amoparebuli, mis cel și modzrouda, es aparate, mi-au lucrat tuto în gemidane, când aș fi bule, es aparate. Drum, ratkonda, gai martun, ai ratul gamodienta, ratul ketaven, ratul aukveve, nimțoane de repas. Magram, realul baris, is rat mohta. Am combinabil dat, gahorcele bul mohta. Ik sanapiroze, debare, esu albatu cu pilotul sa prima aparat, magana horcela, sacauze datma, ta geme bis da zia neba. Am adus în Sevastopolis, acuatoriași, Aris Sagangebu, Nagebobac, Akoša Nagebobac, Romelic, Zgudav, Tvac, Akoša Navobis, Mimartovic, Česmas. Da, dați sui sesari, da, cuia, sistema, ai sistemat, da, aziane, sa iam gemeba, Romelic, ai șezu, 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 șezu. Adu, Vahtan, Gračeva, Zogadat, Prontistina, Haze, Ahlaše, Krila, Vitare, Basesic, Ševop, Sot, Mecrătve, Taitsko, Ukoe, Omis, Ukrajin, Šere, Revoluțale, Bismetauri, Ambobstrom, Tavdacuti, Operacija, Armate, Bit, Mimdinare, Ops, da, Gegmis, și să vă amisat, hteba, nabice, biscadat, ma. Valerii Zalužni, Gan Martaus, ima să trumă ahla, ma tim tavari, mizania, ocupire bul teritoriul biscata, visupleba, meurem hrivo, ahali teritoriul biscel și ceag de bisah, cu etada criticului infrastructurii, sahero, tau dat sui suzunul, pe parașan, se biox Ucraina, su coe, gegmis, am componente bis, armate bit, ca forțele bis, mimartule bit, da, rașcir de ba, Ucraina s-a mistus. Nu, pactuat, ala, amuțan, rumel, ce amuțole, și rozdali mi se amuțana, ia moment istoric, ucrainis, a care s-a interesat mititeul Vadebi de Druebi, a salvat Sovicari, a gândit să-i bea pactozia, să-i dea muchi de buli. RTR-i srom, Ucraina, Uahlu, deva, ce mi-a dat să credida, im culminații certe, socialii șeteva, gaucir deva, șeteva, gardzele, bebi gaucir deva, mașcir deva, rezerve, bizda groiba, mi-a zis că partul maștabi era atât când a conceput evaze, dar arăt să acolo mi-a tot evaze, arăt să romesc să exclat să horcele. Mașii de va rezerve bis da groba, mașii de va gada jucu pe va, mașii de va ișe iar bis da mate bici iar bis mireba. Iată gag zelos, șem de gishete. Ce mi-a zis, te haurim harem za deba, unde a trebuit maximal, ce mi-a albat ki de verti mizale, ba ucraine, eu scriu, da, nici de varo, mačeva, uketesi poziții, da, gavi de zamtris campania ze, ase Rusevici este tebe, Miguel Bahmutis, da, ugledaris, mimartul, zahat Garkolic, armate, bebit gavi din am zamtris campania ze, rata ais periode, zamtris periode, albat i kneba, pro staționarul de aprispireba, pro poziții de aprispireba, dacă manevrul lui Mokmedebebi, rats,
bunăbriu pirobem, zgam pirgana pirobem, samas, da, urim, hareș, ce este, ba, zale, bis, tu, Zelenski, am văzut, șoris, rom, ruse, bis, mier, mobilizabil, sam, hetro, bis, et sudadarian, mom, zade, bulir, male, ahalit, alga, da, ce debe, ta, este, ca interesul, ahalit, alghis, mobilizații, ahalit, alghis, resursi, am de nedar, ce a ruseț. Este, male, am de arda, ce debe, timp, tu, scute, da, hlobit, Samasia tasi, ehla gomelis gadavida, samasia tasi, mobilizacija, ehla gadavida, sašemotgo gacovis pazaži, romelis horcel de vodada, sada certi asozdat hutmeti, asozdat hutmeti, atasi, klavik nema gacovuli, este ahlobi na hor milionam, samhodim, osam sahodim, romelis rusev sakmo, did masa sadzev, zatmo, de kvalifikacije mati naklebia, magram. Isrom, rusebi, și au sebe, și au se schideți. Am întotdeauna vorbit de sisesi strape, de Ucraina, le-am și te-am rugat, te-am pe rugat, adrehte voda, și au se si zgriciu, e bine, ați rusetis, tau dat și zol și ipol, gomeți, atas kilometri, e rugat, da ce muri. Naclem calificul, magram rau de nobrivat, ma ce zis, ai amit, da, da, și sigme, biș, gazdada, simci drogi, gazdada, griciu, e bine, și au seba. Ai să da perispire, bă, pozițiul da perispire, să hasiate, certi, zaliam niște lovani, tu ești droșiar, gațeli. Hteba, gata nabreba, harebs, gata nabreba, nu magal cu alpiciuri. Didi gamuslevs, conde, ucranul, danak opebi, danak argi, șesa seba, didzulebul iknebian, șia, sunt tavianti, danak argebi, naclep, șeba, naclep cu alpiciuri, da seve. Naclep gamuslevs, conde, danak opebi, holo, iz rusebi, dan, rusub haridan, iz vins gadar ceba, iz irebs, sabzol gamuslevs, da, mis harishit, matul. Samitom, este zalian miștolovania, rom, zalian didroși, argadai, gaici, mos, este da, pe respect. Americul Dahmare, bazați mi, dacă e hot, loi dostenis informații, America și Ertebul, ștate pe Ucraina, stui sahali, nasam sistem, pe sahero, tau dat sus sistem, pe scadă, mes, noiembrie, da, să-ți scrie și dai, dai, trebs. Ras, șema trebse, Ucraina, să nu ra ra risiga că te va șeudzlia, se tocă o mist mis să sărge blot zarmă te vit da surle bistuis, cu care ahali dahmare bist mega bist șemdec. Ho, es zalean miștova nicnema raudenu, ma ce omul să-ți mergi în Ucraina, vine de lucru, mă gândesc, din teritoriul Ucrainei, zalean pe Ricalachia, da zalean pe obiecte, mă să-ți urusebi urtame. Ahorțebe, da, facturat. Cuela naftom gada mamușa vei carca nagamu cu anelis covidan de ormut 10% sisteme bis, mumara gibi, zeltu mumara gibi sisteme bis, mumeți Ucraina zgaacnia. Ați zime zamtris, nagdat zime zamtris, mumta ne ikneba. Ai agnistul, sașolebe, ucrainele, smise, saramato, saharul, tauda cu zgadzileba, samet rachet, sacina, tauda cu zgadzileba, germanul sisteme tanertat, es complexi, isin ședzleben, Calco uțila zurgis obiecte, strategiul obiecte, supra efectivă dacios. Amit, dit calakeps, da, dit teritoriul, suverda i caven, imraudeno, drasat cergiobit, razeca saubari, magram, oșem trovași, calco uli obiecte, dacios, uko șeileba, dacios, da, icos, ajam, iar avis mirebdem, tavarierom. Trulă tiknas mic odebul, da, didi raudan, tiknas mic odebul, to do obiecte, didi raudan. Kibeton, culebe bia rusetis samhedro hemzvonelu bași, rusetis centraluri samhedro olkis metauri, Aleksandr Lapini, romasac Kadirovi, ara kompetenturst, ucodeb da da bevri kritika, mogu ismenia Kadirovi spridan, amadamianis mi mert, getanam de bovidan gada agenes. Ravicit, cererti, ikne bivitrat, Aleksandr Lapini, și să hebda, meorem hreuri tișele, va ixnas misi postidan. Ах, ძალიან ნათლა ჩანს ზუსტად აი დაპირისპირების შედეგი, რომელიც ზოგადად შიდა შიგნა რუსეთის შიდა წრეებში ხდება, ესე ხება FSB-ს და შეიარაღებულ ძალების დაპირისპირებას. FSB-ს აი კადიროვი და პრიგოჟინის მიმართულება, რომელიც ძლობს ახლა FSB ყველა წარუმატებლობა გადააბრუნოს შეიარაღებულ ძალებს, რათა თავისი წარუმატებლობა თავის წინა ომის წინა პერიოდში, როცა მათი დაზვერვა აბსოლუტურად ჩავარდა, გადაიტანონ ახლა და პუტინის ზუნდობა არ დაკარგოთ. ეს ნათლად გამოჩნდა, ვინაიდან ახლა ლაპინი
თავისი რა თქმა უნდა უნდა გადაეყენებინათ იმ თანამდებობები და სად ვინადა დიდი ჩავარნა მოუვიდა ზუსტად მან ვერ შეძლო ახლა სხვა სხვა მიზეზის გამო აი ეს მიმართულების დაცვა რაც ხარკოვის მიმართულების დაცვა რაც განახორციელეს შეტევა განახორციელეს ძალიან წარმატებით რუსებ მაგრამ მთავარი ფაქტორი მაინც იყო ის პასუხი რომელიც ლაპინმა კადიროვსკი გასცა ღიად Este dragăcel cadrul ăsta sau arăvis arapatios da, zustat ai șede gamoi cu amaro, șeții de samhedro metauri, zustat ai am FSB ptis zecolas. Igi surovikeni, romelic amoțeul iaris, isic FSB samhedan ari, harda cerili, niște lovnat, es ratcom da ar idzens, ar adzleus, რუსეთის გენერალურ შტაბს ზოგადად რუსეთის სამხედრო ხელმძღვანელობას სიმყარის და უფრო ეფექტიანად მოქმედების თავისუფლებას. Რა თქმა უნდა, მუდმივად აიწნეს ძნობა. Დი ახ ახლა გვარების ჩამოთვლას მნიშვნელობა არ აქვს ახლა ეს ჯერ იყო დვორნიკოვი, მერე იყო ეს ლაპინი, მერე იქნება ეს სუროვიკინი თუ გალაპუპკინი მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ისაი ეფესბეს და შეერაღებული ძალების შიდა დაპირისპირება ახსენეთ. მაინც მაინც ვისზე უფრო მოდის პასუხისგებლობა იმ არც თუ სახარბიელო შედეგებზე, რაც ომის აი მეცხრეთვის თავზეა და თუ კი შეერაღებულ ძალებზე და თავდაცვის სამესოზე მოდის, მაშინ შოიგუს რატო არ ცვლის, ესეც საინტერესოა. ხო, ნუ შოიგუს გამოსვლა აბსოლუტურად აღიარება იქნება იმ უნარობის, რაც გააჩვენა რუსეთის შეერაღებულმა ძალებმა. კრახის, დიახ. ეხლა დღესდღეობით შოიგუ არის უკვე ნომინალური ფიგურა, რომელსაც ალბათ არავინ არაფერს ეკითხება, გადაწყვეტა მიიღება უფრო სხვა დონეზე და სხვა მიმართულებით და სხვა პირების მიერ, მაგრამ იმის შიდა აუდიტორის კიდევ ერთხელ ვიძახ, შიდა აუდიტორისთვის ჩვენება რომ ყველაფერი მიდის გეგმის მიხედვით, არაფერი დიდი ჩავარნები არ ყოფილა, ნუ ვიღაც რომელღაც გენერალს აღაცები შეეშალა, ეს გამოსწორებადია, ეს არა ის მასშტაბის რაღაც მინისტრზე იყო საუბარი, რა თქმა უნდა ეს ამას აი მსახურება. Херсонის მშვიდობიანი მოსახლეობის გამოსახლებაზეც უნდა კითხოთ აუცილებლად. Ბოლო ერთ კვირაში 70.000 ადამიანმა დატოვა ხერსონი. კიევი ამ ოპერაციას საბჭოთა პერიოდის გადასახლებას ადარებს. Აი, რატომ არის რუსეთი დაინტერესებული საკუთარ ტერიტორიაზე გადაიყვანოს უკრაინის უკრაინელი მშვიდობიანი მოსახლეობა? Აი, რას უშვება რუსეთი ამ ხალხს? Ერთი რომ ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ რუსეთი ემზადება ხერსონის დასაცავად. Ის დატოვებისთვის არ იმაშება ხერსონის შესაბამისად ეს მოსახლეობა რომელიც ფაქტიურად ხელს გარკვეულწილად უშლის სამხედრო მოქმედებას ვინაიდან ის მოითხოვს დამატებით მომარაგებას რომელიც ეხლა უკვე ჭირს ხერსონისთვის აი ხიდების და ანტონოვსკი ხიდების დაზიანების შემდგომ იქიდან სამხედრო ძალებიც გამოიყვანეს მაგრამ ეს სამხედრო ძალების ხდება როტაცია გამოყავთ გადაღლილი ან ეროვნული გვარდიის ნაწილები და შეყავთ უფრო დასვენებული და მომზადებული სამხედრო დანაყოფები პლუს აძლიერებენ იმ მობილიზებული დანაყოფებით რომელიც მობილიზაციას ახლა დასრულდა. იმ მოსახლეობას ეს ფაქტია რომ მოსახლეობა ცდილობს გაიყვანონ რუსეთში, გაიყვანონ დაფანტონ რუსეთში სხვადასხვა ნაწილში, რათა აი ეს სიმჭიდროვე. Საკუთარ სერიოზურ რიცხვებზე ლაპარაკი აქ არის. ათეულობით ადამიანზე აქ არის, აი 70.000 მოქალაქე ერთ კვირაში. რას უშვება, სადმე ყავს ამდენი ხალხი? ადგილები არის, რა თქმა უნდა, იქ უკრაინელებიდან დაცლილი რაიონები არის და იქ ახერხებენ ამეთ განთავსება ჯერ მარტო ლუგანსკი დონეცკის მიმართულებას და შემდეგ თვითონ რუსეთშიც, ხო? არის ამ შესაძლებლობა, ანუ ბანაკებიდან დაწყებული, საცხოვრებლები დამთავრებული, ამ შესაძლებლობა რუსეთი იძლევა. რუსეთის ტერიტორია იძლევა და კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ არ დაგვაუწყეს აფხაზეთი და როგორ მოხდა და სამხრეთ ოსეთი და როგორ მოხდა ეს მოსახლეობის აბსოლუტურად გამოცარიელება ეთნიკური ნიშნით. აქ ახლა უბრალოდ მოსახლეობა გამოყავთ, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ შეეშალოს ნაკლები ნაკლებად მეტი საზრუნავი კონდეს ხერსონში მყოფ გარნიზონს მოსახლეობასთან მიმართებაში. მადლობა ძალიან დიდი საინტერესო ინფორმაციისთვის, ინფორმაციის მოწოდებისთვის. ვახტანგ კაპანაძე, გენშტაბის ყოფილი უფროსი, ჯორჯესის ჩეველი იყო ჩვენი სტუმარი. რეზუმე ამით ასრულებს დღეს მუშაობას. ერთმანეთს უკვე ხვალ შეხვდებით.